მოხვა ორი ივლისს პარლამენტის წინ ვიკრიბებით ყველანიერთად. მთელი საქართველო, ვისაც კი შეუძლია, ნებისმიერი ხერხით მოვიდეთ და დავდგეთ ქვეყნის დასაცავად. დავდგეთ მართლმადიდებლობის დასაცავად. მე პირადად ცალკე გიწევთ თქვენ ქაშვეთის ეკლესიის ქვევით, ალექსანდროვის ბაღში 12 საათზე, საიდანაც შემდეგ შევუერთებით მთავარ მიტინგს. ეს უმთავრესი. ეხლა კიდე მეორე დიდი უმთავრესი. ქვეყანა წავიდა ის იმ ხრიდან იმ მიმართულებით, რომ მოვედით ბოლო ჟამამდე. ბოლო ჟამში სწორედ ისე უნდა ყოფილიყო, რომ ყველაზე გახსნილი მხარე უნდა დაჯახებოდა ყველაზე ნათელ მხარეს, მართლმადიდებლობას, ქრისტიანობას და აი ეს დროს დაგვიდგა. ხვალ აპირებენ მთელი საჭინკეთი, რასაც მე ასევე ძახი, შეკრებას და ზეგ დამაგვირგვინებას, სადაც ჩვენ უნდა პრაქტიკულად უნდა შეუშალოთ ამაში ხელი. თუ ვინმეს ახსოვთ, ვლადიმერ ალფენიძე იყო უდიდესი პიროვნება, რომელმაც განაცხადა ხმამაღლა, რომ საქართველო არ არის მარიამ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. არამედ საქართველო არის მარიამ ღვთისმშობლის ქვეყანა. ამაში დიდი განსხვავება არის, ვინაიდან წილი არის, როდესაც სხვა გაძლევს საშენოთ რაღაც წილს. ხოლო როდესაც შენია ეს ქვეყანა, მაშინ პირდაპირ უნდა დაერქვა მას ღვთისმშობლის ქვეყანა და არა წილი. და ბუნებრივია, თუ მარიამ ღვთისმშობლის ქვეყანა არის, ის ბუნებრივად ავტომატურად აღმოჩნდება, რომ ის არის იესო ქრისტეს ქვეყანა. და სწორედ აქ ხდება გარდამწყვეტი მომენტი. ხვალ და ზეგ იქნება ჩვენი მართლმადიდებლობის იესო ქრისტეს და თუ ვინმეს უნდა ჭეშმარიტი ქრისტიანობის დაცვის დღე. გამოვრძანდეთ ყველა ერთად და დავიცვათ ჩვენი ქრისტიანობა, რათა ნათელი ვიყოთ უფლის წინაშე.